გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ვახო ჯაფარიძე, ფსიქოლოგი. აბა, ჩემი ხმა თუ ისმის, თუ შეიძლება გაგებინეთ, მომწერეთ კომენტარებში, როგორ ისმის ჩემი ხმა. ეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემაზე შეხვედრა. აბა, გამაგებინეთ ჩემი როგორ გესმით, თუ ისმის კარგად ჩემი ხმა. და შეიძლება კომენტარებში რომ მომწეროთ რა, ხანდახან გვიან ჩანს ხოლმე, ამიტომ ასე თუ გუშივით რო ვიმეორებ, ესე იგი ვერ დავინახე მოწერილი. აჰა, გადასარევი, ისმის მშვენივრად. აბა, სანამ უშუალოდ ეთერის თემაზე გადავიდოდეთ, აბა როგორ ხართ, მითხარით? მოდი ერთ სანათამდე დავწეროთ კომენტარებში, რამდენად ჰარმონიულად, რესურსულად გრძნობთ თავს. 10, მეტი რო არ შეიძლება ისე ხართ კარგად. ერთიანი, ნუ აი, წიგნებში სადღაც საკითხული კინოში ნანახი, რომ კარგი მდგომარეობა სადღაც არსებობს, ხო? აბა გამაგებინეთ როგორ ხართ. სანამ კომენტარებში ამას დაწერთ, მინდა შეგახსენოთ, რომ აგერ უკვე 11-ში, 11 თებერვალს, ომნიას სივრცეში ჩატარდება ჩემი ლექცია ჩრდილების თემაზე. ანუ რა არის ჩვენი ფსიქოლოგიური ჭრტილი, რა საშიშროებები იმალება ჭრტილში, რა ძლიერი მხარეები იმალება ამ ჭრტილში, ასე ვთქვათ, როგორ შევიტანოთ სინათლე ჩვენ ჭრtildeოვან მხარეებში და შესაბამისად ის ჩვენი ასპექტები პიროვნების, რომელიც ქონდა განდევნილი ან დათრგუნული, როგორ შემოვირიგოთ და მასთან ერთად როგორ მივიღოთ ჩვენი უძლიერესი ფარული ძალა. გარდა ამისა, ვისაუბრებ არა მარტო ინდივიდუალურ ჭრილებზე, არამედ ვისაუბრებ ასევე ასე ვთქვათ, ოჯახურ ჭრილებზე, რაც აი გენეტიკურად გვერგო, რაღაც ძლიერი მხარეები, რომელიც ასე ვთქვათ, ჭრილის სახით გვევლინება და მის შემორიგებას ვერ ვახდენთ რატომღაც. ძალიან ბევრი საინტერესო იქნება მოკლედ და ბესედრი რომ დასრულდება კომენტარებში და ვიდეოს აღწერაში აუცილებლად გაგიზიარებთ გმულს, საიდან შეგიძლიათ ომნიას სივრცეში, ასე ვთქვათ, მოხვდეთ, დაუკავშირდეთ და მიწეროთ იმის თაობაზე, რომ გსურთ ამ ლექციაზე მონაწილეობა. ლექცია ტარდება როგორც ოფლაინ ფორმატში, ანუ უშუალოდ ისე ონლაინ ფორმატში, ორივენაირად შეგიძლიათ დაესწროთ. თქვენ საქართველოში შეგიძლიათ მოგბრძანდეთ, თუ საქართველოში არ ხართ, ამ დრო არ გაქვთ, შეგიძლიათ ონლაინ ჩაერთოთ, ეს შესაძლებლობაც არის. და დღეს ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ ასე ვთქვათ, რამდენი სახეობის მე შეიძლება არსებობდეს, ხო? კერძოდ ამ ვიდეოს ანონსში მე დავწერე, რომ ჩვენი მე შეიძლება იყოს მოჩვენებითი, შეიძლება იყოს ილუზორული, ყალბი და შეიძლება იყოს რეალური. მოდი ასე ვთქვათ, რა არის ეს ჩვენი მე, ხო? სანამ მის სახეობებზე გადავალთ, მოდი განსაზღვროთ, მისი განსაზღვრება ჩამოვაყალიბოთ. აი თქვენი აზრით რა არის მე, რომელთაც ასე არის ყველა დაინტერესებული, ხო? ზოგი ეგოს ეძახის, ზოგი მეს ეძახის, ზოგი კიდე რაღაცებს ეძახის. თქვენი აზრით, აი მეს განმარტება რომ ჩამოვაყალიბოთ, ვცადოთ ყოველ შემთხვევაში მივახლოვდეთ ამას. აი როგორ ჩამოვაყალიბებდით? რა არის ეს შინაგანი ფსიქოლოგიური მე? მაინტერესებს თქვენი აზრი თუ შეიძლება ამის თაობაზე. აბა მოდი, შეძლებს დაგვარად კომენტარებში დავწეროთ. აჰა, სინდისი. ნაწილობრივ კი ბატონო, შემადგენელი ნაწილია. სინდისი რა არის? ეს არის წარმოდგენები იმის შესახებ, თუ მე როგორ არ მოვიქცევი ან ვერ მოვიქცევი, ხო? ამიტომ ეს არის საკუთარი მეს ნაწილი კი ბატონო.
იმიტომ რომ როდესაც ვაპირებ რაღაცა უსინდისობის გაკეთებას, ჩემს მეს ამ შემთხვევაში შეიძლება მიადგეს ზიანი ეს მაშინებს და ეს მევლინება დისკომფორტის სახით. აჰა, ჩემი არსი. ოკეი. დღეს სხვა შორის გვექნება არამედ თეორიული საუბარი, არამედ ერთი პრაქტიკული სავარჯიშოც. ძალიან სასარგებლო, რომელსაც თავის დროზე ძალიან დიდი სარგებელი მომიტანა მეც და ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც გაუზიარა. ესე იგი, რა არის ჩვენი მე? მე ეს არის ფსიქოლოგიური მესგულის ხო? მე ეს არის სიღრმისეული, ანდახან აი ძალიან გაუცნობიერებელი პროგრამა, რომელიც განსაზღვრავს იმას, თუ როგორ ვექცევი მე საკუთარ თავს და როგორ შეიძლება მე მომექცნენ გარშემო მყოფები. თუ რაღაცა ასპექტში არ მოგწონთ თქვენი გარემოს ქცევა თქვენს მიმართ, არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ახლო გარემო თუ შორეული გარემო. ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ასპექტში თქვენი შინაგანი გაუცნობიერებული მე, ეს პროგრამა საკუთარ თავში მოიცავს იმის შესაძლებლობას, რომ ასე შეიძლება მოგექცნი. შესაბამისად, ის თუ როგორ აღვიქოთ საკუთარ თავს, გაუცნობიერებულ, ქვეცნობიერ დონეზე, არ მგონია, რომ ბევრი ადამიანია ასეთი, რომელიც დილით დგება და იწყებს ფიქრს, ალბათ დღეს რა ვავნო საკუთარ თავს, ხო? ძირითადად ადამიანები ცდილობენ, რომ საკუთარი თავისთვის მეტნაკლებად რაღაცა სიკეთეები შექმნან. ეს გაუცნობიერებელი სიღრმისეული მე არის ფაქტიურად მინიშნება ჩვენი გარემოსთვის იმაზე, თუ როგორ უნდა მომექცნენ ეს ადამიანები, ან ადამიანთა ჯგუფები. კომუნიკაციის პროცესში, არ ვიცი შეგიმჩნევიათ თუ არა, ჩვენ ერთმანეთს უცვლით არამხოლოდ ბგერებს, არამხოლოდ ჟესტებს და მიმიკურ, ასე ვთქვათ, სურათებს, არამედ ვიზუალურ გამოსახულებებსაც. აი ხო ყოფილა თქვენ ცხოვრებაში ესეთი მომენტი, რომ რაღაცის თქმა გინდოდა, რაღაც სურათხატი ქონდა თავში, რაღაცა იდეა და უცებ შენმა პარტნიორმა გააჟღერა ეს ამბავი. როდესაც ჩვენ ღია კომუნიკაციაში ვართ, ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი სააზროვნო სურათები აქეთ-იქით დარბიან. და აქ უკვე რთულია თქმა, ვინ არის ამ ავტორის, ამ იდეის ავტორი. ხო და შესაბამისად, არსებობს ბევრი გზა, ბევრი, ასე ვთქვათ, გაუცნობიერებელი კომუნიკაციის არხი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ ვაწვდით გარშემო მყოფებს, მითითებას და ხანდახან პირდაპირ ბრძანებას, როგორ უნდა მომექცეს მე ეს ადამიანი. ბუნებრივია, რომ მეორე ადამიანი ამას ვერაცნობიერებს, როგორც ეს ჩამოყალიბებულ კონცეფციას, რაღაცა გინდა თუ არა მომექცი ისე, გეგონება მე ვარ დათრგუნული ადამიანი, ან დასათრგუნი ადამიანი, ხო? მაგრამ მას ჩვენი თანდასწრებით უჩნდება გარკვეული შინაგანი განწყობა. და ამ განწყობას მოაქვს მერე ჩვენს მიმართ კონსტრუქციული ან დესტრუქციული ქცევის შინაგანი мотиваცია. ამიტომ საკუთარი მეს შეცნობა არის უაღრესად მნიშვნელოვანი. მათ შორის იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, მოვახდინოთ გარე სამყაროში ისეთი სიგნალების საკომუნიკაციო სიგნალების ტრანსლირება, რისი მიღებაც გსურთ საპასუხოდ. ძალიან ხშირად მოგისმენიათ ალბათ ისეთი ნათქვამი, რომ რასაც გასცემ სამყაროში, ხო, რასაც ასხივებ, რასაც ტრანსლირებ, იმას ღებულობ. ხო და ამ ტრანსლირების პრაქტიკული გამოყენებითი ინსტრუმენტი არის ზუსტად ეს შენი სიღრმისეული მე. შესაბამისად, თუ იცნობ კარგად შენს მეს, თუ მონაწილეობ მის განვითარებაში, მის დაპროექტებაში, მაშინ გარე სამყაროსთან და საკუთარ თავთან ურთიერთობის პროცესს მართავ. თუ არ იცნობ საკუთარ მეს, ხო? არ იცნობ მის ცდილოვან მხარეებს, არ იცნობ ზოგადად
რაშია ჩაცმული, როგორ არის სტრუქტურირებული, მაშინ აქედან ორი რამე გამომდინარეობს. ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, უსიამოვნო სიტუაცია კომუნიკაციაში მოგეჩვენება როგორც სხვისი რაღაცა ბრალი. ხანდახან შეიძლება გაგიჩნდეს ისეთი შთაბეჭდილება, რომ მთელი სამყარო დაგიპირისპირდა. აა, და კიდე ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, შენი სიღრმისეული აღქმა საკუთარი თავის შეიძლება დააპროგრამოს ღმერთმა იცის ვინ და რა. და შეიძლება აღმოჩნდე უბრალოდ სხვის თამაშებში რაღაცა გამოყენებადი ფიგურის როლში. აი რასაც მე მსხვერპლს ეძახიან ხოლმე, იმიტომ რომ საწყის ეტაპზე, ხო? ამ მსხვერპლს როგორც წესი მოწონს ის თამაში, რომელსაც მას თავაზობენ, აი ძირითადად ფინალში რო გადის ხოლმე, როდესაც სრული პროგრამით გამოიყენეს და შემდეგ მის მოშორებას აპირებენ, აი იქ ჩნდება ხოლმე მე ეს დისკომფორტები. ამიტომ ჩვენი შინაგანი მეს შეცნობა და მისი, ასე ვთქვათ, განვითარება არის უმნიშვნელოვანესი რამე. საერთოდ ცხოვრებაში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მივიღოთ, ეს არის საკუთარ ევოლუციაში მონაწილეობის მიღება. შეიძლება გასაკვირად ჟღერდეს, მაგრამ მაინც. აა, იმიტომ რომ გარემო, რომელშიც ჩვენ ვართ, ეს გარემო მაინც, ასე ვთქვათ, გვაიძულებს განვითარებისკენ, ევოლუციისკენ, ადაპტაციისკენ, ძალიან ხშირად კრიზისების ფორმით, პრობლემების ფორმით, უსიამოვნებების ფორმით, გვაიძულებს, რომ ჩვენ გამოვიმუშაოთ საკუთარ თავში გარკვეული თვისებები, აზროვნება, შინაგანი მდგომარეობები, მოტივაციები და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაფერი ეს, როგორც წესი, ხდება დისკომფორტულად. ხო, იმიტომ რომ ну თუ სხვანაირად არ გიჩნდება საკუთარი თავის ევოლუციის სურვილი, მაშინ დედაბუნება, ასე ვთქვათ, ამას იძულების ფორმას მისცემს. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვღებულობთ ამ გადაწყვეტილებას, რომ მე, ასე ვთქვათ, მინდა მივიღო საკუთარ განვითარებაში მონაწილეობა, მაშინ შენ იწყებ თეთრი ფიგურებით თამაშს. მაშინ შენ გეგმავ წინასწარ შენს განვითარებას და ხანდახან გარემოს უსწრებ ერთი-ორი ნაბიჯით, რაც, ასე ვთქვათ, რა სიტუაციაში აღარ არის საჭირო შენი იძულება, ანუ შენ მუდმივად თანამედროვე ხარ. იმიტომ რომ შინაგანი მე, მაგალითად, ხო? თუ არის თანამედროვე, თუ არის მუდმივად განახლებად მდგომარეობაში, ეს განახლების მექანიზმები თუ გაქვს, ასე ვთქვათ, გამართული. ამ შემთხვევაში არანაირი იძულება და დისკომფორტი როგორც წესი არ იქნება. აი ამ შემთხვევაში თუ თქვენი მე მოძველდა, მაგალითად, კაიხანი არ განახლებულა და ცხოვრობთ 5, 10, 15 წლის კალენდრით, ქვეცნობიერ დონეზე, ხო? ასე ვთქვათ, ცნობიერად იცით, რომ არის 2026 და ქვეცნობიერს გონია, რომ არის 2016 და შესაბამისად იქცევა. შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩვენი შინაგანი მე შეიცავდეს ეგრეთ წოდებულ მენტალურ კოგნიტიურ ვირუსებს. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი ვირუსი არის თვითდაზიანების და თვითგანადგურების პროგრამა. აუცილებელი არ არის ფიზიკური თვითდაზიანება და განადგურება იყოს, შეიძლება საკუთარი თავი დააზიანო ემოციურად, ფინანსურად, სოციალურად, შემოქმედებითად. მრავალი ასპექტი არსებობს. აი, რამდენი სახის წარმატებაც არსებობს და კეთილდღეობა, რამდენი სახის თვითდაზიანება შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩამოვაყალიბოთ, ხო? როგორც სახეობა. შესაბამისად, შევთანხმდეთ იმაზე, რომ საკუთარი მეს გაცნობა და მისი, ასე ვთქვათ, ხანდახან მართვა და წახმარება არის უაღრესად მნიშვნელოვანი რამ. და აქ მივდივართ ერთ ძალიან საინტერესო მომენტამდე, ხო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად, როდესაც ვკავდებით საკუთარი თავის განვითარებით, ირკვევა მე, რომ ის, რასაც ვანვითარებდით, ეს არ იყო შენი შინაგანი მე, ეს იყო რაღაცა კერძო პროგრამა, შენი რაღაცა ნაწილი, ხო? მაგრამ ეს არ იყო შენი, ასე ვთქვათ, ცენტრალური იდენტობა, შენი არსი. ეს იყო რაღაცა უფრო კერძო სიტუაციური პატარა ნაწილი.
შენი ფსიქიკის ან შენი სულის, როგორც მეგობრ. ხო და როგორ აღმოვაჩინოთ ჭეშმარიტი? ჭეშმარიტი არსი საკუთარი თავის ჭეშმარიტი მე. იმიტომ რომ შეგეთ როგორ რაღაცა რო ვიბადებით ჩვენ იმ პირობით რომ ასე ვთქვათ ორსულობა მეტნაკლებად ნორმალურად მიდიოდა ექსცესების გარეშე, ну, მშობიარობაც ნორმალური იყო, ასე ვთქვათ, ადამიანი როგორც წესი იბადება საკუთარი თავის უპირობოდ პოზიტიურად აღქმაში, ხო? აი, ბავშვებს რომ დააკვირდეთ სადღაც წლინახევრის ასაკამდე, როგორც წესი არიან ძალიან ცნობის მოყვარეები, ქარიზმატულები და უმიზეზოდ ბედნიერები. მათი უმიზეზოდ ბედნიერების მთავარი, ასე ვთქვათ, მიზეზი, შეიძლება ესე ვთქვათ, არსებობს ზუსტად იმაში, რომ საკუთარ თავს უპირობოდ პოზიტიურად აღიქვავენ და შესაბამისად აა მათი შინაგანი ემოციური მდგომარეობა, მათი, ასე ვთქვათ, აი შეგრძნების დონეზე არის ძალიან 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 კაი პოზიტიური და ასე ვთქვათ, ცხოვრობენ და უხარიათ. შემდეგ რა ხდება? შემდეგ ნელ-ნელა ხდება სოციალიზაციის პროცესში ამ უპირობოდ პოზიტიური განწყობის გამახინჯება. როგორ? აი, პრაქტიკიდან შემიძლია მოგიყვეთ მაგალითები, რასაც ამ 27 წლის მანძილზე ჩემი კლიენტები მიყვებოდნენ, ხო? მაგალითად, მახსოვს, რომ კლიენტი ყვება, რომ ახსოვს, ესეთი რაღაც, რომ ვარ ძალიან პატარა, ტირი, ოთახში არავინ არ არის და მგონია, რომ დამტოვეს. დამტოვეს და რახან დამტოვეს, ესე იგი არ ვალ საკმარისად კარგი. და თუ მე არ ვარ საკმარისად კარგი, ესე იგი მე რაღაცა უნდა მოვიმოქმედო იმისთვის, რომ ისევ შეუყვარდე გარშემოყოფებს. ხო? აი ესეთი ერთ შეხედვით უწყინარი რაღაცეებიდან შეიძლება გაჩნდეს საკუთარი თავის მიმართ ნეგატიური განწყობა. Ну, არ ვამბობ იმაზე, როდესაც ადამიანს პირდაპირ აპროგრამებენ ხანდახან ბავშვობაში, როდესაც პირდაპირ ეუნებიან. მაგალითად, ну, ძალიან ხშირად მსმენია ესეთი რაღაცა, რომ აი, ნაცნობი ბავშვობაში მეუნებოდნენ, რომ აი, დედმამას არ უნდოდი და მაინც გაგაჩინეთ და რა გაია, ხო? Ну, ესეთი რაღაცა, როგორ უნდა ამოუშვა, საერთოდ პირიდან ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ხდება და იმას გაცილებით უფრო ხშირად, ვიდრე სასურველია, ხო? ანუ აქაც ხდება, ასე ვთქვათ, რეტროგრადულად მეხსიერების კორექცია და სადღაც იქ იდება აზრი, რომ აჰა, ესე იგი მე არ ყოფილვარ საკმარისად კარგი და ასე ვთქვათ, ადამიანები მზად იყვნენ, რომ ასე ვთქვათ, მოვეშორებინე. აა ან მაგალითად მშობელი მიდის ესეთი ჩქარი ნაბიჯით, უკან მიყვება ბავშვი, ტირის და მშობელი უნდა აღარ მიყვარხარ წადი აქედან, ხო? ნუ ესეთი საშინელებების კეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ ყველაფერი ეს არის კერძო მაგალითები იმისა, როგორ ახდენს სოციუმი, ჯერ მიკროსოციუმი, ოჯახი, შემდეგ მაკროსოციუმი, საბავშვო ბაღი იქნება თუ სკოლა იქნება თუ სადაც მივა, როგორ ახდენს ადამიანში იმ აზრის ჩამოყალიბებას, რომ თურმე აი ესეთი გადასარევი, ჩასაყლაპი და უპირობოდ შესაყვარებელი არ ყოფილა. და როდესაც საკუთარი თავის მიმართ გვაქვს ეს უპირობოდ პოზიტიური განწყობა, უპირობოდ პოზიტიური დამოკიდებულება, აი ეს არის ის მომენტი, როდესაც საკუთარ არსთან ვართ პირდაპირ კომუნიკაციაში, აი იმ ჭეშმარიტ მესთან ვართ კომუნიკაციაში. შემდეგ, როდესაც ჩვენ გარემოზე გავლენით, წმუნდებით იმაში, რომ თურმე ესეთი კაი გადასარევი და ჩასაყლაპი არ ყოფილვარ მე, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ხდება ესეც საინტერესო რამ. რომ ყალიბდება ჩემი ილუზორული მე. ანუ მე ვიჯერე, რომ თურმე მე ესეთი კარგი და გადასარევი არ ყოფილვარ, ხო? ში მე მგონი ვიღაცა კარგნეს დიალოგოთ. ხო და რა ხდება ამის შემდეგ? ში რა ხდება ამის შემდეგ? როდესაც მე დავიჯერე,
რომ თურმე არ ყოფილა რიცხვი გადასარევი, კარგი და უპირობოდ შესაყვარებელი, ყალიბდება ჩემი ილუზორული მე. ილუზორულად ნეგატიური მე. აა, აქედან ვღებულობთ გაორებას. პირველი ვერსია საკუთარი თავის არის უპირობოდ პოზიტიური, მეორე ვერსია საკუთარი თავის არის, რომ თურმე ესეთი უპირობოდ პოზიტიური არ ყოფილვარ. ეს დასგავს ისიც წარმოიდგინეთ, რომ სარკეში იხედებით, საკუთარი თავი ძალიან მოგწონთ. მაგრამ სანამ გძინავთ ვიღაცა სახეზე, რაღაც შავი საღებავით ან რაღაც საიზღარი ფერით რაღაცებს დახატავთ. თუ დგები და ის თუ სარკეში იხედები და დედასაც ავიდა ის ჩემი ლამაზი სახე, რა იქნა? თან არ იცი რომ ვიღაცამ დაახატა ეს რაღაცეები და გონია რომ შენ გახდი ესეთი. და როდესაც შენ გახდი ესეთი, ხო, ჩნდება საკუთარი თავის მიმართ სირცხვილი, ჩნდება საკუთარი თავიდან დისტანცირების სურვილი, საკუთარი თავიდან გაქცევის, ასე ვთქვათ, სურვილი ზუსტად მან ჩნდება. ჩნდება საკუთარი თავის მიმართ კრიტიკა, არაჯანსაღი. ჩნდება ხანდახან იმის სურვილი, რომ ასე ვთქვათ, ვიყო ვიღაცა სხვა. და შემდეგ იჩნდება ნიღაბის შექმნის მოთხოვნილება. იმიტომ რომ მე თუ არ ესეთი მახინჯი, ხო, რაღაცები მახატია სახეზე, მაგრამ მე არ ვიცი რომ ეს დახატულია, მე რეალური მგონია. ესე იგი მე სასწრაფოდ ან რაღაცა მაკიაჟი უნდა გავიკეთო, ან ნიღაბი უნდა გავიკეთო. და აი აქ ჩვენ ვიწყებთ ასე ვთქვათ, მოჩვენებითი მეს კონსტრუირებას. როგორც წესი, მოჩვენებითი მე არის აი ამ საკუთარ თავზე ნეგატიური აზრის საპირისპირო რაღაცები. რაც გვასამაგებს რა. ანუ ერთი არის ჩვენი რეალური მე, ჩვენი არსი. მეორე არის ჩვენი ფსევდო ნეგატიური მე, ასე ვთქვათ, რომელიც დაგვაჯერეს, რომ ესეთი ფინტები ვართ. და მესამე არის გამოგონილი მე, რომელთაც მე ეს ნეგატიური უნდა დავფარო. იმიტომ რომ მე თუ ეს არ დავფარე, ადამიანებმა შეიძლება ჩემზე უარი თქვან. ანუ ისე არ შემიყვარონ, ისეთი პატივი არ ვცენ, ისე არ იზრუნონ ჩემზე და ასე შემდეგ. ლაივი კი ბატონო დარჩება. ხო და რა ხდება შემდგომ? ხდება ის, რომ უზარმაზარ ყურადღებას, ენერგიას, რესურსს ჩვენ იმაში ვხარჯავთ, რომ აი ეს გამოგონილი ნეგატიური წარმოდგენები საკუთარ თავზე დაპროგრამებული დავფაროთ აი ამ მეორე გამოგონილი ნიღბით. და ამაში იხარჯება კოლოსალური ენერგია, დრო, რესურსი და ასე შემდეგ. რა შეიძლება ესეც შევადაროთ, წარმოიდგინეთ, რომ ძველად რო იყო კარნავალებზე ხო გახსოვთ ნიღბები, ოღონდ რომელიც ხელით რო უნდა დაგეჭირა რა ერთი ხელით. წარმოიდგინეთ, რომ ერთი ხელით ნიღაბი უნდა გეჭიროს და მეორე ხელით რაღაცეები აკეთო. ანუ ერთი ხელი დაკავებულია, ფაქტიურად ერთი ხელი აღარ დაგჭა. საბამისად ნაკლებად კომფორტულია ცხოვრება, ნაკლებად ასწრებ რაღაცებს. და საკუთარ მესთან ურთიერთობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რომ გამოვათავისუფლოთ აი ამ ილუზიების გალიიდან, ციხიდან, ჩვენი რეალური ჭეშმარიტი მე. რატო? იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენი რეალური ჭეშმარიტი მე არის ჩვენთვის სასიცოცხლო ენერგიის წყარო. აი გაიხსენეთ მომენტები თქვენ ცხოვრებაში, როდესაც რაღაცას აკეთებთ ისეც, როდესაც თავს გზნობთ ცოცხლად. აი ეს არის ის მომენტები, სადაც გაქვთ საკუთარ ჭეშმარიტ მესთან ურთიერთობა. ეხლა როგორ აღმოვაჩინოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი რეალური მე, როგორ გამოვათავისუფლოთ ის. თუ ხართ მზად, რომ გავაკეთოთ სავარჯიშო და ტექნიკა, მოდი დავსვათ პლუსი, იმიტომ რომ სავარჯიშოს გასაკეთებლად დამჭირდება, რომ რაღაცეები ჩავიწეროთ. თუ გაქვთ სად ჩაწეროთ, ეს მნიშვნელოვანი ამბავია. სავარჯიშოს გჭირდებათ, არა იმიტომ, რომ რაღაცეები მაინც და მაინც დაიმახსოვროთ. დამახსოვრებით შეიძლება ისედაც დაიმახსოვრო, მაგრამ ანალიზისთვის გჭირდება.
თუ გნებავთ, რომ სავარჯიშო გავაკეთოთ, გამაგებინეთ. თუ არა და გავაგზავნებთ ჩემს, ასე ვთქვათ, სათქმელს და მოსაყოლს შემდგომ. იმიტომ რომ ორი რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი. პირველი, გამოვათავისუფლოთ ჩვენ ჭეშმარიტი მე დაპროგრამების ციხიდან. და მეორე, ასე ვთქვათ, აღვადგინოთ მასთან კავშირი. აღვადგინოთ კავშირი, როცა ვამბობ, ეს რას ნიშნავს, ცით? რომ სხეულში გრძნობდე მასთან კომუნიკაციას. მე შეიძლება ვიცოდე ჭეშმარიტი მე ჩემი არსიდან გამომდინარე როგორი ვარ, მაგრამ ამას არ გრძნობდე სხეულში. და ჩემს სხეულს სხვა წარმოდგენა მართავდეს ჩემ თავზე რა. ხო და მაშინ მოდით გავაკეთოთ ესეთი სავარჯიშო. ესე იგი, მე ახლა ჩამოვაყალიბებ შეკითხვებს და მინდა ძალიან სწრაფად დაწეროთ ამ შეკითხვების პასუხები. მოდი, დავწეროთ ესეთი სია, დავასათაუროთ. სია ნომერი 1, უბრალოდ ესე დავწეროთ. დავასათაუროთ სია ნომერი 1. შეკითხვა პირველი. აა რა გინდათ რომ ადამიანებმა თქვენზე იფიქრონ? აი, როგორ გინდათ რომ სხვა ადამიანების თვალში წარსდგეთ? მე მინდა რომ სხვა ადამიანები ჩემზე ფიქრობდნენ, რომ მე ვარ ეს გააგრძელეთ. შეიძლება ერთი თვისებაა, შეიძლება რამდენიმე. აი, რამდენიც არის დაწერილი. მეორე შეკითხვა. მე მინდა რომ ადამიანები ჩემში უპირველეს ყოვლისა ამჩნევდნენ რას? აი რა გინდათ რომ ადამიანებმა უპირველეს ყოვლისა შეამჩნიონ თქვენში? მესამე. რომ გქონდეთ შესაძლებლობა და მთელ კაცობრიობას ამცნოთ რაღაცა საკუთარი თავის შესახებ. ესე ერთად ყველას მიუვიდეს ტელეფონში მესიჯი, რომ ესა და ეს არის ასეთი და ასეთი. აი რას ისურვებდით? რა გინდათ რომ კაცობრიობას გააგონოთ საკუთარი თავის შესახებ, რომ ხართ როგორი? და კიდევ ერთი შეკითხვა ავიღოთ, მოდი ესეთი. აა თქვენ ინებებდით, რომ თქვენი ცხოვრება იყოს რისი მაგალითი? მაგალითად, ამან და ამან თავის ცხოვრებით დაამტკიცა, რომ ასე, ასე და ასე, ხო? რა ჭეშმარიტების დამტკიცებას ისურვებდით თქვენი ცხოვრებით? ანუ ეს იყო სია ნომერი 1. ეხლა მოდით დავასათაუროთ სია ნომერი 2. მეორე სიაში მოდი დავწეროთ პირველი სიის თვისებების საპირისპირო თვისებები. აი, ხო პოზიტიური თვისებები იყო, ძირითადად. ალბათ. აი, მოდი ამ თვისებების
საპირისპირო ნეგატიური თვისებები ჩამოვწეროთ მეორე სიაში. ამით დავიწყოთ მეორე სია და მეორე სია მერე კიდე გაგრძელდება კიდევ რაღაცა დამატებითი მომენტებით, ამიტომ ეს არ არის ამომწურავად. ანუ მეორე სია არ წარმოადგენს მხოლოდ პოზიტიური სასურველი თვისებების საპირისპირო თვისებებს. მოვასწარით, თუ მოვასწარით, მოდი პლუსი დავწეროთ, რომ ვიცოდე, რომ შეგვიძლია გავაგრძელოთ ჩვენი სავარჯიში. ვინც ახლა შემოგვიერთდით, გადაახვიეთ დასაწყისზე და იქიდან უყურეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რაც მანამდე თქვით. თუ დასაწყისიდან არ უყურებთ ბუნებრივია. წეთილი. მოდი გავაგრძელოთ მეორე სია და დავფიქრდეთ, რა თვისებებით ხასიათდება ადამიანები, რომლებიც გეზიზღებიან. აი, უბრალოდ არ მომწონს არა. აი, ემოციურად რო ვერ ვიტან მეზიზღება და აი, ეგეთ. აი, ემოციური ზიზღება აქვს რა. თუ რაღაცა შეკითხვაზე პასუხი არ აქვს, გამოტოვეთ უბრალოდ. აა, ისევ მეორე სიას ვაგრძელებთ. როგორ ფიქრობთ? გაქვთ თუ არა რაღაცა ისეთ საიდუმლო თვისებები და მხარეები, რაც გახდება გამოვა სააშკარაოზე, მხოლოდ მას შემდეგ, რაც თქვენი ცხოვრება დასრულდება. აი, ქელებში ადამიანები შეიკრიბებიან და აი, თურმე როგორი ყოფილა რაღაცა და აი ესეთ რაღაცეები თუ მოგდით თავში დაწერეთ. რაღაცა მთელი ცხოვრება თავი მოქონდა ამათ და ამათ და თურმე სინამდვილეში ნახე შენ. კი ბატონო, რა არ მოგწონთ იმ ადამიანებში, ვინც გეზიზდებათ. და ეხლა დავწეროთ მესამე სია. დავასათაუროთ სია ნომერი 3. სია ნომერი 3, მოდი დავიწყოთ ასეთ შეკითხვაზე პასუხით. როგორ ადამიანად გრძნობ თავს, როდესაც კარგად ხართ? კარგად ხართ, კომფორტულად ხართ, ანუ აი, კარგად რო ხარ, მყუდროდ, ჩვენივრად, გადასარევად საკუთარ თავში კომფორტულად, აი, ამ დროს თავს როგორ ადამიანად გრძნობთ და აღიქვამთ.
მეორე მომენტი, მესამე სიის. მოდი გავაგრძელოთ როგორი შეკითხვით. მმ, როდესაც ხართ განმარტოვებულად, ანუ კომფორტული მარტოობა. ესეთ განმარტოვებულ კომფორტში როგორი ხართ? თავს როგორ ადამიანად გრძნობთ? როგორ გრძნობთ თავს არა, როგორად გრძნობთ, ანუ როგორი ხართ ესეთ მომენტებში. აქეთ ხუთმა ადამიანმა წერა, არავინ რომ არ მიზღება, რა ვქნა? გილოცავთ, გამოტოვეთ ეგ შეკითხვა და ეგ არის. ალბათ კარგია. ახლა მოდი მესამე შეკითხვა ავიღოთ ამ სიაში. მოდი ერაზე დავფიქსირეთ, იცით? აი, არაფრის რომ არ გეშინოდეთ. წარმოიდგინეთ, ვარანაირი შის ფაქტორი არ არსებობს. არაფერზე არ ღელავ, არაფერზე არ შფოთავ, ვერა გაშინავს. თავს მიცემდით უფლებას, რომ ყოფილიყავით როგორი, თვისებებიდან გამომდინარე. და მოდი კიდევ ერთ შეკითხვა ავიღოთ. წარმოიდგინეთ, რომ გარანტირებული გაქვთ აბსოლუტური წარმატება ნებისმიერ რაღაცაში, რასაც დაგეგმავთ. რას დაგეგმავთ? როგორი ადამიანი იქნებოდით, მოდი ესე ვთქვათ, იმ შემთხვევაში, თუ თქვენს ნებისმიერ წამოწყებას აქვს გარანტირებული წარმატება. ახლა შეხედეთ მესამე სიას, რაც გამოგივიდეთ მესამე სიაში. მესამე სია დაახლოებით აღწერს იმას, თუ როგორია თქვენი არსი, თქვენ ჭეშმარიტი მე, სინამდვილეში ვინ ხართ. ასე ვთქვათ, რა მოცემულობა გაქვთ, რა კარტი გაქვთ დარიგებული ხელში, ასე ვთქვათ, საკუთარი მეს აგებულების თვალსაზრისით. შეიძლება მოგწონდეთ, შეიძლება არ მოგწონდეთ. მაგრამ ნუ აი ეს არის ის მოცემულობა, საიდანაც უნდა დაიწყოთ რაღაცის განვითარება. მეორე სია. ეს არის ის ნეგატიური პროგრამირება, რომელიც მიიღეთ სავარაუდოდ სოციალური გარემოსგან. რომელსაც დაგარწმუნათ, რომ სინამდვილეში ეგეთი ფინთი ხართ. ანუ ადამიანი, რომელშიც არის ამდენი ნეგატივი. ეს არის ზუსტად ის ილუზორული მე. ილუზორული ნეგატიური არსი საკუთარ თავში. და პირველი სია წარმოადგენს თქვენს ნიღაბს. რა ნიღაბი შექმენით იმისათვის, რომ დაგემალათ ეს მეორე სიის თვისებები. თუ თქვენი პირველი და მესამე სია არის პრაქტიკულად იდენტური, ანუ გამოდის, რომ ნიღბით არ დადიხართ, სავარაუდოდ, ან ინტუიციურად, ან საკუთარ თავზე იმუშავეთ, ან გარემო ვერ დაგაპროგრამათ ნეგატიურად და გამოდის, რომ ასე ვთქვათ, საკუთარი მედან ცხოვრობთ, რეალური არსიდან ცხოვრობთ. იმ შემთხვევაში, თუ მესამე და პირველი სია განსხვავდება ერთმანეთისგან, რაც უფრო კარდინალურია განსხვავება, მით უფრო მეტ ენერგიას ხარჯავთ უჭად. იმაში, რომ ეს ილუზია შეინარჩუნოთ.
და როგორც თქვი, განვითარება შეიძლება მხოლოდ აი ამ რეალური მესი. შეიძლება რომ განავითარო ნიღაბი. ნუ იქნება ხო, უფრო ლამაზ ნიღაბი იქნება. მაგრამ შენთან ამას არანაირი კავშირი არ იქნება. ადრე თუ გვიან ეს ნიღაბი დაიმსხვრება. ეხლა რა ვქნათ, ასე ვთქვათ, როგორ წავწიოთ წინ საკუთარ მესთან კონტაქტი. მზად ვართ? კიდე ერთ სავარჯიშოსთვის თუ არ ხართ დაღლილები, არ დაიღალეთ, კიდე ერთი პლუსი დავსვით. ანუ ეს გაცნობიერება თქვენთვის თუ არის საკმარისი, მაშინ შეგვიძლია აქ შევჩერდეთ. თუ გვინდა რომ კიდე ერთ ნაბიჯი გადავდგათ წინ, მაშინ გამაგებინებთ. იმიტომ რომ თვითონ ამ გაცნობიერებას, რომელიც ეხლა გავაკეთებთ, ეს რეალური არსი გამოყავს აი ამ ტყვეობიდან, ამ ნიღბების და ილუზორული მეების. რატომ ეკითხები თვისებებზე, რომლებიც გეზიზღება? თვისებები, რომლებიც გეზიზღება, წარმოადგენს თქვენი ილუზორული ნეგატიური მეს შემადგენელ ნაწილს. სულ ეგრე. შესაბამისად, შეეშვით. თუ გნებავთ უფრო მეტი გაიგოთ ჩრდილებზე, ასე ვთქვათ, აი ის რაც გეზიზღება, რატო გეზიზღება შენი სულის ნაწილები, რომელიც გევლინება, როგორც ასე ვთქვათ, რაღაცა მტრული სტრუქტურები, როგორც ნეგატიური ზეგავლენის, ასე ვთქვათ, შეგრძნება. ამ შემთხვევაში კარგად უნდა შევიცნოთ საკუთარი ჩრდილი. ამასთან დაკავშირებით 11 თებერვალს მექნება ლექცია, რომელსაც შეგიძლიათ ოფლაინ დაესწროთ, უშუალოდ მომზადდეთ Omnia სივრცეში, ან ონლაინ დაესწროთ, ხო? რეგისტრაცია გაიაროთ და ონლაინ ჩაერთოთ. ამასთან დაკავშირებით მიწერეთ Omnia სივრცეს, დარეგისტრირდით და მომზადდეთ. გარდა ამისა, ბმულს გაგიზიარებთ კომენტარებში და ამ ვიდეოს აღწერაში, რომელთაც შეგიძლიათ რეგისტრაცია გაიაროთ. მიწეროთ ყოველ შემთხვევაში. აა შემდეგი სავარჯიშო, რომელიც მოდი გავაკეთოთ, კეთდება დახუჭული თვალით. აა იმიტომ რომ ერთი ამბავია, რომ აი, როცა ამბობ, რომ მე მინდა ვთქვათ, შევესაბამებოდე ჩემს ჭეშმარიტ მეს, ხო, მინდა ვიყო ისეთი, როგორც მინდა ვიყო და ამ შემთხვევაში შეგიძლია ნებისყოფის ძალა გამოიყენო, თავს ძალა დაატანო, მოიქცე ისე, როგორც შენ გინდა, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ნებისყოფის ძალის გამოყენება გულისხმობს ძალიან დიდი რაოდენობით ენერგიის ხარჯვას. და აი სანამ შენი ნებისყოფა დაძაბულია და სანამ შენ თავს აძალებ რაღაც კეთებას, ის კეთდება და როგორც კი დუნდები, შესაბამისად, ასე ვთქვათ, ის ცვლილებაც ხდება. მეორე გზა არის წარმოსახვა. ეს ცოტა უფრო ნელი გზაა, მაგრამ ქმნის ძალიან მდგრად ცვლილებებს ჩვენში. შესაბამისად, შეგვიძლია გამოვიყენოთ შემოქმედებითი წარმოსახვა და გამეორება. კეთდება შემდეგნაირად. დახუჭეთ თუ შეიძლება თვალები, ჩაისუნთქეთ ჰაერი და წარმოიდგინეთ, რომ თქვენს წინ დგას თქვენი ვერსია, რომელიც ძალიან მოგწონთ. თქვენივე ვერსია, რომელიც ძალიან მოგწონთ. უპირობოდ კარგი დამოკიდებულება გაქვთ მის მიმართ. ეს საუკეთესო ვარიანტს ხედავთ საკუთარი თავის, რაც კი შეიძლება დაინახოთ. დააკვირდით, როგორ გამოიყურება, როგორ სახის გამომეტყველება აქვს, როგორ მოძრაობს, როგორ ზის, როგორ დგას, როგორ დადის, როგორ წევს, გარემოსთან როგორ ურთიერთობს, მისი ხმა როგორ ჟღერს, როგორი მანერები აქვს, რა შთაბეჭდილებას ტოვებს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ნაბიჯი გადადგით და საკუთარი თავის ესეთ საუკეთესო ვერსიაში შიგნით შეაბიჯეთ პირდაპირ და
ეს ახალი ტანსაცმელივით ზედ მოირგეთ. და ახლა აცალეთ საკუთარ სხეულს, მიეცით დრო, რომ იგრძნოს, ერთადერთად კარგი განწყობაა, ასე ვთქვათ, როდესაც ხარ ესეთ კონტაქტში ჭეშმარიტ მესთან, საუკეთესო ვერსიასთან საკუთარი თავის. და ახლა ამ მდგომარეობიდან ცოტა ხანი მიეცით საკუთარ თავს უფლება, რომ იოცნებოთ იმ პოზიტიურ ცვლილებებზე, რომელიც თქვენს ცხოვრებაში მოხდება, მაშინ, როდესაც თქვენ დღითი დღე სულ უფრო და უფრო მეტად და ხშირად გამოავლენთ საკუთარ თავს საკუთარი ჭეშმარიტი მეს პოზიციიდან. აი ამ გადასარავი შინაგანი მდგომარეობიდან. მოდი ვიოცნებოთ იმ ცვლილებებზე, იმ შედეგებზე, რომელიც მოყვება საკუთარი თავის ესე უპირობოდ პოზიტიურად აღქმას. შემდეგ გავახილოთ თვალი და მომწერეთ როგორ ხართ, აბა. ამ სავარჯიშოს რეგულარულად კეთების შემთხვევაში შეამჩნევთ, რომ თქვენი ცხოვრება საკმაოდ რბილად იწყებს უკეთესობისკენ ცვლილებას. აბა როგორ ხართ გამიზიარეთ? გარდა ამისა, შემიძლია გითხრას, რომ თუ გსურთ საკუთარი შინაგანი ძალის დაპატრონება, თუ გსურთ, რომ შეწყდეს თქვენ ცხოვრებაში ესეთი მომენტი, რომ აი იწყებ რაღაცა ახლის გაკეთებას, ან შეიძლება რაღაც ნაცნობის და ძველის და აი გეგონება ყველაფერი შენ წინააღმდეგ მუშაობს. მაშინ ხდება რაღაცეები, ხან ის გახდა ცუდად, ხან იქ მეზობელმა წყალი ჩამოუშვა, ხან იმან რაღაცა ფული გააქრო, ხან მე გავხდი ავად, ხან ხასიათი გამიქრა და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. ანუ ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩრდილის მოქმედება, რომელიც ცდილობს აა ესეთი ფორმით მიიპყროს ჩვენი ყურადღება. აი თუ გსურთ რომ ეს ჩრდილი შევიცნოთ და მასში არსებული რეალური ძალა, ასე ვთქვათ, დავიბრუნოთ, ხო? აუცილებლად მოდით ომნიაში ჩემს ლექციაზე, რომელსაც შეგიძლიათ ონლაინ დაესწროთ, შეგიძლიათ ოფლაინ დაესწროთ, როგორც გსურთ. აი იქ ვისაუბრებთ არა მარტო იმაზე თუ რა არის ჩრდილი, არამედ რა ძალა დევს ამ ჩრდილში, რა საკრალური სიმბოლოები არსებობს, ასე ვთქვათ, კოლექტიურ ცნობიერებაში, უნივერსალური სიმბოლოები, რომლებიდან შეგიძლია აი ამ ჩრდილოვან სტრუქტურებზე გახვიდე საკუთარი თავის. რაც თავარია, როგორც შეიძლება ეს ყველაფერი გაადამიანურო, ასე ვთქვათ, გააკეთილშობილო და შემოირიგო და საკუთარი თავის მთლიანობა აღადგინო. საბოლოო ჯამში ეს რას მოგცემს? εν რაოდენობით ენერგია დაგიბრუნდება უზარმაზარი, რომელიც ხმარდებოდა მანამდე საკუთარ თავთან ჭიდაობას და ბრძოლას. აღდგება თქვენ ცხოვრებაში ის, რასაც ქვია იღბლიანობა, იქ იქნება შენ სიალქნებში ზურგის ქარმა დაუბერა, ესეთი ეფექტი იქნება. გარდა ამისა, ასე ვთქვათ, როდესაც შინაგანად შენი ფსიქიკა არ გეომება და მთლიანობა არის, ასე ვთქვათ, აღდგენილი, ну, ჩვენი იმუნიტეტიც კარგად მუშაობს ხოლმე ამ შემთხვევაში. ამიტომ ძალიან ბევრი პლუსი აქვს იმას, რომ საკუთარი სტილი შეიცნო, შემოირიგო და ეს თქვა გააკეთილშობილო. ასე რომ, გეპატიჟებით 11-ში საღამოს ჩემს ლექციაზე. მულსაც გაგიზიარებთ კომენტარებში და ამ ვიდეოს აღწერაში. აი, კითხულობ და ანუ კარგად ხართ.
კომბლეროა მულტფილმი გახსოვთ? მოქმედებს სამალი. მჰმ. აი, ეს მარტივი სავარჯიშო შეგიძლიათ პერიოდულად აკეთოთ, იმისათვის, რომ, ასე ვთქვათ, გაამყაროთ საკუთარ თავთან ესეთი ურთიერთობა, ესეთი მდგომარეობიდან ურთიერთობა, ესეთი მიდგომა. გვახსოვს, ხო, რითი დავიწყეთ, რომ საკუთარი თავის აღქმა, საკუთარი თავის ეს ქვეცნობიერი მე არის მითითება გარშემო მყოფებისთვის, რომ ზუსტად ასე მოგექცენ, როგორც შენ არ იქონდეს. შესაბამისად, ეს სავარჯიშო მოგცემ საშუალებას, რომ გააუმჯობესოთ ურთიერთობა საკუთარ თავთან, გარშემო მყოფებთან, სამყაროსთან, რაც მეტაფიზიკურ სტრუქტურებთან და ძალებთან და ასე შემდეგ. გააჩნია ვისრაუნდ. შეკითხვები თუ გვაქვს რამე, ან ჩემს ლექციასთან დაკავშირებით, ან ამ თემასთან დაკავშირებით, გისმენთ. 1 თებერვლის ტრენინგის ჩანაწერს როდის გამოგიგზავნა? ამაზე მე ჩავწერე სპეციალური ვიდეო, კაიხანია დავაგზავნე, 2 თუ 3 თებერვალს დავაგზავნე და ძალიან ბევრი იმეილიდან უკან მიბრუნდება. ზოგს მიჩვენებს, რომ გადავსებულია ფოსტად, ზოგი უმოქმედოა, ზოგი გაუქმებულია და არავისთან რო არ მისულიყო, ვიტყოდი, რომ პრობლემა ჩემ მხარეზეა, მაგრამ ძალიან ბევრთან მივიდა, მაგრამ ნუ რაღაცა რაოდენობის ადამიანებთან უბრალოდ ვერ მივიდა, ეთყობა უკან მიბრუნდა და თუ ესეა საქმე, თუ გადააზიარეთ პოსტი და ასე ვთქვათ, იმეილი გამომიგზავნეთ, მაგრამ ვერ მოგივიდათ რატომღაც, მომწერეთ იმაში, პირადში, მესენჯერში, Facebook-ში და გამოგიგზავნით ჩანაწერს, იმიტომ თქვენი პოსტა არ ფუნქციონირებს. ან რაღაცა სხვა ბარიერია, კორპორატიული პოსტაა და რაღაცა შეზღუდვები დგას ესეთი ტიპის კონტენტის მიღებაზე. კი ბატონო, ჩანაწერიც იქნება, თუ დარეგისტრირდებით, მაგრამ იმ დროს, ვთქვათ, ვერ იქნებით ჩართული, შეგიძლიათ მერე ჩანაწერში ნახოთ. ესე იგი, შეკითხვები ალბათ დღეს აღარ გვაქვს. მაშინ აქ ამაზე დავასრულოთ დღევანდელი ეთერი. Так, შეკითხვა პოსტტრავმატულ კრიზისებზე მუშაობთ, კი ბატონო. აჰა. ოკეი, შეკითხვა გვაქვს. თუ კი ჩემი თავის საუკეთესო ვერსია არის ისეთი, როგორიც ვარ და ვიღებ შესაბამის უკავშირს, ამავდროულად ის არ ემთხვევა მესამე სიას. რაც ნიშნავს, შესაძლოა ეს იყოს თვისება და არა არსი? არა, შესაძლოა ეს არის თქვენი ჭეშმარიტი იმის კიდევ დამატებითი ასპექტები, რომლებიც არ გაქვთ ინტეგრირებული და გაცნობიერებული. ანუ ეს არ არის რაღაცა, რაც გებრძვის, ეს არის რაღაცა კარგი, რომელიც უბრალოდ სადღაც კარადაშიდებს, იქნებ გამოსარებია. ჩანაწერი დარჩება და შეგიძლიათ უყუროთ. შემდეგ ფოტო შემოგვიერთდით. პირველი ნაწილი დეკემბრის ტრენინგის თუ Zoom არ წაშალა, მომწერეთ და თუ ვნახეთ, თუ იქნა, კი ბატონო, იმიტომ რომ დიდი ხნის წინ
დეპრესიასთან თუ არის გამოსავალი. თუ კლინიკური დეპრესია არ არის, მაშინ შეგიძლიათ ჩემთან მოგზავნოთ კონსულტაციაზე. თუ კლინიკური დეპრესია, მაშინ სამედიცინო ფსიქოთერაპევტი გჭირდებთ. კეთილი. მაშინ აქ გეჩერდეთ ეს და გელოდებით 11-ში, ვისაც გნახავთ ლექციაზე, online, offline. მოკლედ შემთხვევაში, მომავალ შეხვედრამდე შემდეგ ეთერებში. კიდე ერთი ლაივის გაკეთება მინდა, კვირის დასაწყისში ვნახოთ რომელიმე დღეს, სავარაუდოდ ალბათ ან სამშაბათს გავაკეთე. დავარიად რა ვნახო, იმიტომ რომ იმდენი საქმე მაგარია თავზე, რომ ხანდახან ვერ ვასწრებ რაღაცეების კეთებას. ოკეი. აბა, მომავალ შეხვედრამდე.